მოგესალმებით, ეთერშია მთავარი სამზე, მე ქეთი კვაჭანტირაძევა. საქართველოს პრემიერი ახალი თაობის წინააღმდეგ, ირაკლი ყობახიძე რუსული კანონის მოწინააღმდეგე ახალგაზრდებს ილია ჭავჭავაძის მკვლელს გიგლა ბერბიჭაშვილს ადარებს. ვრცელ წერილს ოცნების მეთაური სოციალურ ქსელში აქვეყნებს და წერს, რომ აქციებში მონაწილე ახალგაზრდების დიდი ნაწილი არა გულწრფელი ნაციონალები არიან. ყობახიძე სტუდენტებსაც და საქართველოს მოქალაქეებსაც ინტელექტის მიხედვით ყოფს. რუსული კანონის მოწინააღმდეგე ახალგაზრდებს საშუალო ინტელექტის მქონეებს უწოდებს და ამტკიცებს, რომ მაღალი ინტელექტის ამომრჩევლები მხოლოდ მის პარტიას უჭერენ მხარს. ყობახიძის ამ ღია წერილს მწვავე კრიტიკა მოყვა საზოგადოებაში. ერთ-ერთი პირველი, ვინც პრემიერს უპასუხა, პრეზიდენტი იყო. თათია წოწონავა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ, თათია. ახვიდრე პრეზიდენტის შეფასებაზე გადავალთ, ძალიან მნიშვნელოვანია დეტალურად განვიხილოთ ის წერილი, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამოაქვეყნა. ქართული ოცნების რუსული პროპაგანდა ფაქტობრივად სრული ძალებით არის ამუშავებული ახალგაზრდების წინააღმდეგ და ირაკლი ყობახიძემ დღეს ნამდვილად საკუთარივე რეკორდი მოხსნა იმ განცხადებაში, რომელიც გამოქვეყნდა მისივე სოციალურ ქსელში. ირაკლი ყობახიძე წერილის დასაწყისში ცოდნას უწუნებს ამ ახალგაზრდებს, ვინც დაუღალავად დგანან რუსთაველის გამზირზე და აპროტესტებენ ქვეყნის გარუსების მცდელობას და თუმცა ეს წერილის ეს ნაწილი აღმოჩნდა ფაქტობრივად შესავალი და წერილის მეორე ნაწილი ბევრად უფრო მძიმე არის. ირაკლი ყობახიძე ჯენზის ახალგაზრდებს, ვინც საკუთარი ევროპული მომავლისთვის იბრძვიან, ადარებს გიგლა ბერბიჭაშვილს, ვინც საკუთარივე ხელით მოკლა ქვეყნის მთავარი მედასავლეთე ილია ჭავჭავაძე და როგორც გითხარით ცოდნას უწუნებს ამ ახალგაზრდებს და ირაკლი ყობახიძე ფიქრობს, რომ მათ უმეტესობა საერთოდ წაკითხული არ აქვს ეს კანონი და საერთოდ არ იციან რა საპროტესტებენ. ირაკლი ყობახიძის ამ განცხადებას და ვრცელ ეპისტოლეს გამოეხმაურა ერთ-ერთი პირველი საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც ძალიან მკაცრად გააკრიტიკა ირაკლი ყობახიძე და პირდაპირ თქვა, რომ როდესაც ხელისუფლება ასეთ რამეს კადრულობს საკუთარ ახალგაზრდებზე, ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ კონტაქტი და კომუნიკაცია საკუთარ ხალხთან არის თავიდან ბოლომდე გაწყვეტილი. სხვა შორს უნდა ითქვას ის, რომ სწორედ ამ განცხადების შემდეგ და ირაკლი ყობახიძის თავდასხმის შემდეგ ახალგაზრდებს ხვდება ახლა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ათონელის რეზიდენციაში. ეს აუდიენცია ამ დროისთვის დახურულია და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, როგორი განსხვავებული პოზიციები აქვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს და საქართველოს პრეზიდენტს. გულწრფელობას რაც შეეხება, მხოლოდ მაშინ აქვს ფასი, როდესაც ის ცოდნითა და ინტელექტით არის გამყარებული. ცოდნითა და ინტელექტის არ მქონე და თავდაჯერებული ადამიანი რუსულ ტანკზე უარესია. როდესაც 29 წლის გიგლა ბერბიჭაშვილმა 70 წლის ილია ჭავჭავაძეს ესროლა, მას ღრმა სწამდა, რომ თავად იყო პროგრესული გულწრფელი ახალგაზრდა, ხოლო ილია ჭავჭავაძე ჩამორჩენილი არაკეთილსინდისიერი მოხუცი. ბერბიჭაშვილს და მის თანამოაზრე ახალგაზრდებს ეს წმენა ბოლშევიკურმა იდეოლოგიამ ჩაუნერგა. მსგავსი მეთოდებით მუშაობს ფსევდოლიბერალური იდეოლოგიაც, რომელმაც კოლექტიური ნაცმოძრაობის პირდაპირ თუ ირიბად მიმდევარ ახალგაზრდებს დააჯერა, რომ სწორედ ისინი არიან გულწრფელობისა და პროგრესულობის მაგალითი ამ ქვეყანაში. ახალგაზრდების და ბერბიჭაშვილს შორის რამე ტოლობის ნიშნის დასმა ნებისმიერი ადამიანისთვის უდიდესი სირცხვილი იქნებოდა. ეს სიტყვები პრემიერ-მინისტრს როცა ეკუთვნის, ეს მას უკვე სხვა განზომილებაში გადასულ ადამიანად წარმოაჩენს და მისი მთავრობის გაუცხოებას საკუთარი ხალხის განადასტურებს. მართველობა ჯერ საკუთარი ხალხის სიყვარულით იწყება, მამულის სიყვარული სხვა არაფერია. ვნების კვირაში, აღდგომისა და ბრწყინვალე შვიდეულის დროს ამდენი მუქარა სიძულვილი ცემა ძალადობა არ გამიგია თან ოფიციალური პირებისგან გამონაკლისის გარეშე. ესეც სარწმუნოება. რაც ეხება ენას, თქვენი სიძულვილის ენა ქართული არასოდეს ყოფილა. ფიცავთ, არასდროს დავთმობთ საქართველოს გმირების სიცოცხლის ფასად მოპოვებულ თავისუფლებას. ეს არის ის სიტყვა, რომელიც ახალგაზრდებმა წარმოთქვეს ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ გმირების მემორიალთან და ფიცი დადეს საკუთარი წინაპრების წინაშე, რომ ქვეყნის გარუსებას ისინი არ დაუშვებენ და ამ ფიცს ისინი დღემდე ასრულებენ, დღემდე დგანან რუსთაველის გამზირზე და იცავენ საკუთარი ქვეყნის ევროპულ მომავალს, საკუთარი ქვეყნის ისტორიას და ჩვენი რესპონდენტები, ვისაც ვესაუბრეთ, ამბობენ, რომ ხელისუფლების რაღაც ახალი დაბრკოლება ახალგაზრდა თაობა, ვინაიდან ამ 12 წლის განმავლობაში ყველასთვის ცნობილია ის ქართული ოცნების მმართველობის განმავლობაში ახალგაზრდები მაინც არაქტიურობდნენ, არაპროტესტებდნენ ოცნების პოლიტიკას და შესაბამისად ხელისუფლებისთვის მარტივი იყო იმ ადამიანების გაშავება, ვინც ქართული ოცნების წინააღმდეგ გამოდიოდა, ყველას ეძახდა ნაციონალს, უწოდებდა ნაციონალს. ახლა კი თვისობრივად ახალი არის ეს პროტესტი და ხელისუფლებას ერთ-ერთი რუსულ სტილში ცდილობს გააშავოს ისინი, ვინც საქართველოს ევროპული მომავლის სადარაჯოზე დგანენ.
Ilyasan, Kartulios Nebisga, Giva, Ahalgas, Tau, Bisper, which I should say, I are exan Logi Courier, Uti Probis, how Hedo Pista, Ragas, Willis, those of old Gura Tunazardo, Egaris, Kagebes, Tawa Lebats, Egaris, Makatman, Sakhantuan, Lushis got really to dog at the aims to dog the Shelebaman Dagger, Sam to Sundazardo, Sundazardo, Willis Doza, Ragas, Silis Amebis, Sundazardo, the Uke Gadat Sawella Pesda. ეს არ შეიძლება რომ მეც არ გვაძლევ სოუთ. მეორე მხრივ არ შეიძლება რომ თუ რაღაცის ზემოთ ვეღარავლენ და სადაც მეც არ უნდა ავიდნენ ჩვენ მაინც არ ჩვენი მხნეობით ერთად გომით რაღაცნაირად მაინც მზად ვიქნებით რომ ვიდგეთ იმიტომ რომ ეგ არის რა ეს ხალხი რომელსაც ახლა ბერბიჯაშვილს ადარებს ხელისუფლება ეს ხალხი არის ზუსტად ის რაღაც X ფაქტორი თუ რაღაცა რთულად გასაფუჭებელი ძალა რომელიც ამ ქვეყანას აუცილებლად ადრე თუ გან გაიყვანს X რაც მისი ადგილია მეთოდია იმის რომ თუ რაღაცა კონკრეტული არგუმენტები არა გაქვს მან შეგიძლია რომ უკვე ადამიანების განწყობები ითამაშო და გააშაო როგორ შეგიძლია. ეს ხალხი რომლებიც არის გამოსული წელს ქუჩაში, ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში, ჩემთვის იყო აი პირადად აი როგორც აი რიგითი ჟურნალისტისთვის იმის ნიშანი რომ ამ ქვეყანაში არსებობს რაღაცა თავისუფალი ნება და ძლივს ამ ქვეყანას რაღაც ეღირსა თაობა რომელიც არ ექონდებარება კონტროლს. Და არ ესმის მორჩილება. აი ეს ბრმა მორჩილება არ ესმის რა. ხო და ნუ ბუნებრივი არის რომ როცა მეორე მხარეს გახარ ძალა ახალგაზრდობა ახალგაზრდობა არის ყოველთვის ძალა ახალგაზრდობა იყო ძალა მაშინაც როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში ტექნიკა ერთგვარი რომ ის დაგაბრელოს შენ როდესაც თვითონ აკეთებს იმ იმად მოგნალსოს რადგან თვითონ არის და ისეთი მით შემოატრიალოს აბსურდულობამდე მისული ის არის მაგალითისთვის შემიძლია გავიხსენო რომ კაცი პარლამენტის თავმჯდომარე იზახის რომ ამ აქციებმა დაგვარწმუნაო რომ საჭიროა ეს კანონი ესე იგი აქამდე რომ მიყავხარ იქ უკვე არგუმენტები აღარ იმაშება აღარ მუშაობს რა უბრალოდ უაზრობაა იმიტომ რომ ელაპარაკები კედელს სისტემას რომელიც არის უსულო და სრულიად დაუნდობელი რა უბრალოდ ჩვენ მაინც იმედს ვიტოვებთ რომ ჩვენი ქვეყანა მაინც განსხვავდება იმ უფრო დიდი ხნის განმავლობაში ჩამოყალიბებულ ავტორიტარული ქვეყნებისგან და ეს მეთოდები უბრალოდ რაღაცა იმაზე ყარნიადაგზე ვერ დაფუძდება და შესაბამისად განწირულია ჩამონგრევისთვის. როგორც მოიცმინა ჩვენი რესპონდენტები თანხმდებიან იმაზე რომ ქართული ოცნების პროპაგანდა ახლა ასე არის მორგებული გააშავონ და დაუპირისპირონ საზოგადოებას ის არგუმენტები რასაც რეალურად თავად აკეთებენ დააბრალონ ხალხს ის რასაც ქართული ოცნება თავად აკეთებს ანუ სწორედ ქართული ოცნება არის ის ვინც კლავს საქართველოს დასავლურ მომავალს და ქვეყანას მიაქანებს რუსეთისკენ ხოლო ახალგაზრდები ვინც თითქმის ერთი თვეა უკვე ქუჩაში დგანან იცავენ საკუთარ ისტორიულ არჩევანს ჩვენი ქვეყნის ისტორიულ არჩევანს და ასრულებენ ვენ იმ ფიცს რომელიც მათ გმირების წინაშე დადეს. მადლობა. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხელისუფლება ღია და სასტიკ ანგარიშტორებაზე გადავიდა. მართული პარტიის მოძალადე ჯგუფები თავს ესხმიან ყველას, ვისი საქმიანობაც ივანიშვილის კლანს რუსული მიზნების მიღწევაში უშლის ხელს. ამჯერად თავდასხმის სამიზნე გირჩი მეტი თავისუფლების წევრი ბორის ჩელეყურვა გახდა. მას საცხოვრებელ სახლთან ნიღბიანი და ხელკეტებით შეერაღებული 6 პირი გაუსწორდა ფიზიკურად. თავისა და სახის არეში მიყენებული დაზიანებებით ბორის ჩელეყურვა კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. თავდასხმა მოხდა პარტია ახალის წევრზე ნოდარ ჩაჩანიძეზეც მასაც სახლთან 3 პირი გაუსწორდა ფიზიკურად. თავდამსხმელებმა ტერიტორია მეზობლების ხმაურის შემდეგ მალევე დატოვეს. შესაბამისად ჩაჩანიძეს მძიმე დაზიანებები არ მიუღია. სახლთან ჩასაფრება მოუწყეს ანტირუსული აქციების ერთ-ერთ მონაწილეს სანდრო ქინქლაძეს და ასევე გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერს ზურა ჯაფარიძესაც. ნიღბიანი პირებით ორი მანქანა იყო ჩასაფრებული ტევე პირველი შენობასთანაც. როგორ უსწორდება ხელისუფლება ყველას, ვინც ქვეყნის გარუსების წინააღმდეგია? რას ყვებიან დაზარალებულები? მათ ირაკლი ბახტაძე ესაუბრა და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გისმენ ირაკლი. ხელისუფლების სამიზნეა ყველა ის პერი, რომელიც მართველი პარტიის მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს აპროტესტებს, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ აქციის მონაწილეების წინააღმდეგ არაერთხელ გამოიყენა არაპროპორციული ძალა შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების მხრიდან,
ამის მიუხედავად ქართული ოცნება ახლა ყოველთვის კარგად ნაცნობ ხერხზე გადავიდა. ეს არის ძალადობა და ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვხედავთ მართველი პარტიის მიერ ორგანიზებულ ზონდერდაჯგუფებებს, რომლებიც იმ ადამიანებს, რომლებიც გამოირჩევიან აქტიურობით და იბრძვიან ევროპული მომავლისთვის, სწორედ საცხოვრებელ სახლთან აგზავნიან მათ მიერ დაქირავებულ პირებს და პოლიტიკური პარტიის ლიდერებს, სხვადასხვა მოქალაქეებს, სამოქალაქო აქტივისტებს თუ სტუდენტებს სასტიკად უსწორდებიან, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კადრების სამეთვალყურეო კამერების ჩანაწერები, რომლის ამოღებაც და პრინციპში გამოძიებაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მარტივად შეუძლია, ამ დროის განმავლობაში ძალოვან სტრუქტურას ოფიციალურად გამოძიებაც კი არ დაუწყია. რამდენიმე წუთის წინ დატოვა დიმა ჩიქოვანმა კლინიკა, რომელიც არის სასტიკად ნაცემი და მას საცხოვრებელ სახლთან ხუთი ნიღბიანი პირი გაუსწორდა, ხელკეტებით სცემეს ნაციონალური მოძრაობის წევრი, რომელსაც მრავლობითი დაზიანებები აღენიშნება და ის ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდა კლინიკაში. დიმა ჩიქოვანი ამბობს, რომ ამ დროის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროსთან არ დაკავშირებია არავინ და შესაბამისად გამოკითხვაზეც არ დაუბარებიათ დიმა ჩიქოვანი. ის არის ახლა ერთ-ერთი დაზარალებული პირი, რომელსაც აქვს დეტალური ინფორმაცია იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც თავს დაესხნენ მას საცხოვრებელ სახლში, თუმცა როგორც ჩანს ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ჩქარობს გამოძიება ის დაწყებას. ასევე გუშინ თავს დაესხნენ გირჩი მეტი თავისუფლების ერთ-ერთ ლიდერს ბორის ჩელეყურვას, რომელიც ამდრომდე რჩება კლინიკაში, მასაც ნიღბიანი პირები დაესხნენ თავს, რომლებიც სიტყვერ შეურაცხყოფას აყერებდნენ და სწორედ ხელკეტების ცემდნენ მას დამიზნებით. ამის შემდგომ ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული ზონდერდაჯგუფებები მიმდებარე ტერიტორიას ტოვებენ, როგორც ჩანს ქართულ ოცნებას ყველა იმ პირისთვის, რომელიც მსგავს დანაშაულს ჩადის, მწვანე შუქი აქვს დანთებული, რადგან როგორც გითხარით ფორმალური გამოძიებაც კი არ არის დაწყებული მათ მიმართ. ეს დეტალები, ნუ მე მახსოვს ორი, მაგრამ ვიდეოზე ყველა ვნახეთ რამდენი იყო, მე ვნახეთ სხვა ვიდეოებზეც, რომ დაჯგუფებით მოძრაობენ, ეს დაქირავებული ტიტუშკები არიან თუ არ ვიცი რა დავარქვა, ეს უზნეო ხალხი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, ეს არაფერია. ხვალაც აქციაზე უნდა ვიყოთ ძალიან ბევრი და ზეგაც, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, არაფერი ვერაფერს ვერ დაგვიშალო. გაგვახავენ და ავდგებით, რობოკოპებით გაგვწევენ და რუსთაველზე დავბრუნდებით, დაგვიჭერენ, გამოვალთ. ამ რუსულ კანონს ბიძინა ივანიშვილს გავთხრით არა რუსულ მთავრობას. მანქანების უკლიდან ვიღაცები მოხოხავდნენ, სავარაუდოდ ხუთი კაცი იყო, ბიდები ეჭირათ, დრინები, რაღაცა ძალიან უცნაური ხელჯოხი, რომელიც ვერც მივხვდი საერთოდ რა იყო. როცა მივხვდი, რომ მათთან იქ უკვე რაღაცა ხანჯალაობა საზეა არ ქონდა, გავიქეცი და გაქცეულს დამარტყეს და მერე გაქცეულს მირტყეს. სავარაუდოდ ამით გონიათ, რომ ეხლა ვიღაცას შეაშინებენ, უბრალოდ უპროპორციული არავის არ ეშინი ხრა მე ყოველ შეშინებული. თითი მაქვს მოტეხილი საჩვენებელი თითი მარჯვენა ხელზე და ბეჟილობა სხვადასხვა ადგილას და ფინიშერ კონვისეთ არაფერი რაც არ მომიჩევლო და ამ ტკივისას ეს ეხლა ვზრუ მინელებს ის რომ ხვდები ქართული სუისერებს უფრო ტკივად და უფრო შეშინებულები ისინი არიან. დაშინების დაავადებისა და მუქარის მიუხედავად ბრძოლა გრძელდება, ისევ ქვეყნის მთავარი გამზირი, ისევ 7 საათი მოქალაქეები ისევ რუსული კანონის წინააღმდეგ ერთიანდებიან. ხელისუფლების სადამსჯელო ოპერაციის მიუხედავად საქართველოს მოქალაქეები უკან დახევას არ აპირებენ, მანამ სანამ მართველი პარტია რუსულ კანონს უკან არ გაიწევს. მადლობა. ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვინ დგას ამ სასტიკე ანგარიშწორების უკან? ქართული ოცნება ცდილობს პასუხისმგებლობას გაექცეს, თუმცა ვერ უარყოფს, რომ ძალადობა და თავდასხმა ოპონენტებზე, ახალგაზრდებზე, აქტივისტებზე სწორედ ხელისუფლების წახალისები და ორგანიზებითაა მართული. ივანიშვილის გუნდის წევრების თქმით, ის პროცესები, რომელიც ახლა ქვეყანაში ვითარდება, პასუხია ოპოზიციის ქმედებებზე. ნინო ბალანჩივაძე ჩაგვრთობა პირდაპირ ეთერში, გისმენინი. კეთი, დღეს ქართული ოცნების წევრებთან ჩვენი მთავარი კითხვა არის, ცხადია იღებენ თუ არა პასუხისმგებლობას იმ ძალადობრივ ქმედებებზე, რომელსაც ხედავთ ჩვენ ბოლო დროის განმავლობაში თბილისში თავს ესხმიან ყველას, ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს, ოპოზიციის წარმომადგენლებს, სამოქალაქო სექტორის წევრებს, ყველას, ვინც აპროტესტებს ქართული ოცნების ნაბიჯებს და აპროტესტებს რუსულ კანონს, რომლის დამტკიცებასაც აპირებს სამივე მოსმენით საქართველოს ხელისუფლება. დღეს ქართული ოცნების წევრები ერთის მხრივ იდებენ
საერთოდ პასუხის მიგებლობას. თავიდან ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოიძიებს თითოეულ საქმეს, თუმცა ამ კუთხით არანაირი შედეგი არ დამდგარა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. მეორეს მხრივ კი გადაბრალების რეჟიმში არიან, შეიძლება ითქვას. ისინი მცაობრობენ იმაზე, რომ ოპოზიციის ქმედებების შედეგია ის ძალადობები, რასაც ჩვენ ვხედავთ ბოლო დღეების განმავლობაში, თუმცა დღეს მართველი გუნდის მხრიდან არ მოგვისმენია ჩვენ მოწოდება მოძალადეების წინაშე, რომ დაგმონ მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ეს ძალადობები და მოუწოდონ მოძალადეებს, რომ აღარ გაგრძელდეს ძალადობები ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებზე პირიქით, რასაც ვისმენდით. ეს არის ერთის მხრივ პასუხისმგებლობის არიდება და მეორეს მხრივ პირდაპირ დადასტურება ჩვენი კითხვების პასუხად, როდესაც ჩვენ მართველი გუნდის წევრებს უსმამდით კითხვას, განან თუ არა ისინი და ადასტურებენ თუ არა იმას, რომ ნამდვილად მათ მიერ მართული ჯგუფები არიან ეს მოძალადეები, რომლებიც თავს ესხმიან ოპოზიციის წარმომადგენლებს. შეიძლება ითქვას, რომ ისინი პირდაპირ ამ ყველაფერს ვერ უარყოფდნენ. ძალადობა ზოგადად არის მიუღებელი, მაგრამ პარადოქსი და მიუღებელი ის არის, რომ თქვენ კითხვები მხოლოდ მაშინ გიჩნდებათ და პრეტენზიები, როდესაც რადიკალური ოპოზიციის მხარდამჭერებზე შეიძლება რაღაცა გარკვეული თავდასხმა მოხდეს. მაგრამ ის, რომ თქვათ პარლამენტის წევრებზე, ჩვენ მხარდამჭერებზე, მათი ოჯახის წევრებზე, არამხოლოდ პარლამენტის წევრებზე, რეკვებიც არის, შეურაცხყოფებიც არის, მუქარებიც არის, ფიზიკური დაპირისპირებაც არის, გინებაც არის, ამაზე ერთი კითხვა თქვენ მაგალითად ჩემთვის არ დაგისვამთ. ამ ძალადობების უკან დგას რადიკალური ოპოზიციის მიერ გამოხატული მუქარა ფიზიკური თავდასხმები პოლიციელებზე, ჩვენს მომხრეებზე და ასე შემდეგ. გავს ძალადობები სწორედ მახსოვს, მე დაიწყო სწორედ მას შემდეგ, როდესაც მოხდა კონკრეტული თანამდებობის პირების, პარლამენტის წევრების და ასე შემდეგ სატელეფონო ნომრების გასაჯაროვება კონკრეტული პირების მხრიდან და დაიწყეს მასიურად ამ სატელეფონო ნომრებზე სხვადასხვა პირებმა სხვადასხვა ქვეყნებიდან რეკვა, უშვერის სიტყვებით ლანძღვა, ბულინგი, ასევე მესიჯებში ჩანდა ეს ყველაფერი. ეს ძალადობები სამწუხაროდ დაიწყო აიმ ძალადობიდან, რომელზედაც მე მოგახსენეთ. ყველაფერი დანარჩენზე მიმდინარეობს გამოძიება, ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტრო ბრძანა უწევდა და საზოგადოება საუწყდა, როცა იქნება სათანადო ინფორმაცია გაწოდინება თქვენს. ბრძოლა რუსული წესებით ოპონენტების წინააღმდეგ, ეს არის განცხადებები, რომელიც დღეს კეთდება ოპოზიციურ პარტიებში. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ცალსახად ამ მოძალადე ჯგუფების უკან დგას საქართველოს ხელისუფლება. სწორედ ქართული ოცნების მიერ მართული ჯგუფები ახორციელებენ ყოველდღიურად თავდასხმებს ოპოზიციის წარმომადგენლებზე, აქტივისტებზე, მოქალაქეებზე, რომლებიც გამოხატავენ საკუთარ პოზიციას და აპროტესტებენ რუსულ კანონს. მათივე თქმით, ეს ახლა უნდა იყოს პირიქით მოტივაციის ასამაღლებელი საქართველოს მოქალაქეებისთვის. არავინ არ უნდა შეშინდეს ოპოზიციის წარმომადგენლების მხრით. ახლა მთავარი არის გაერთიანება ერთად სამოქალაქო სექტორის, მოქალაქეების, მათ შორის ოპოზიციის წევრების, და ეს ყველაფერი იქნება ის, რაც ქართულ ოცნებას უკან დაახევინებს. ცხადია, რომ ქართული ოცნება ორგანიზებს ამას აკეთებს დიმიტრი სამხარაძე, ხარაზიშვილი, გომელაური. ეს ხალხი აორგანიზებს ამ ყველაფერზე. თუ ასე არ არის, გუშინ საპატრულო პოლიცია რო გამოიძახეს ტელეკომპანია პირველთან, არავინ არ მისულა, რა ვიცი, აი ამ დრომდე. შესაბამისად, ყველა კარგად ხდება და ყველას კარგად ისმის, რომ ამ ყველაფერზე ორგანიზატორები არიან ხელისუფლებაში. ხალხი ძალიან კარგად აკეთებს ანალიზს, ქუჩა-ქუჩა, სახლ-სახლ ადამიანებს დაზდებდნენ და კაციშვილს არ იჭერდნენ და კაციშვილს პასუხისგებაში არ მიეცეს. მეორე გასაგებია, ვინ აკეთებს და როგორ აკეთებს და რა აწყობს და რა არ აწყობს. მაგრამ უკვე აღარაფერი აღარ აწყობს, იმიტომ რომ არანაირი მორალური პოლიტიკური მდგენელი ქართულ ოცნებას არ აქვს და არ გააჩნია. ქართული ოცნების პოლიტიკური დაკვეთის შემსრულებლად გადაიქცა შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც თეორიულად საქართველოსი უნდა ყოფილიყო და არა ბიძინა ივანიშვილის. მაგრამ ეს არის დაშინების მეთოდი და მთავარი მოტივატორი ამ დაშინების მეთოდში არის ის, რომ აქციებზე ხალხის რაოდენობა შემცირდეს, რაც არ უნდა ამტკიცოს ირაკლი კობახიძემ, რომ 10,000-ზე მეტი ამ აქციებზე არ არის. ის აუცილებლად დაინახავს როგორც 11-ში და შემდგომ დღეებშიც, რომ
ბევრად მეტია ის მოქალაქეები, რომელიც არც მათ პროპაგანდას მიყვებიან და არც ეშინიათ იმ ტერორის, რომელსაც ისინი ახორციელებენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი სამშობლო და ამ სამშობლოს მომავალი არასოდეს არ იქნება რუსულ ორბიტაზე უკან დაბრუნება. უცნობას არავითარ პოლიტიკური რესურსი და ლეგიტიმაცია აღარ დარჩა. ამიტომ სრულად გადასული არიან ძალადობაზე და გადასული არიან საკუთარ ხალხთან, რაღაცა ომის გამოცხადებაზე. საკუთარ ხალხს ებრძვიან. ამაზე პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ხელისუფლება სრულად და უნდა გვესმოდეს, რომ ეს ყველაფერი საითაც მიდის და საითაც შეგნებულად მიყავთ და რისი უდიდესი რისკიც არსებობს, ეს არის სამოქალაქო დაპირისპირება. და აქეთ როგორც ჩანს, ოცნება მიდის ხელოვნურად და მიდის მიზანმიმართულად. და უნდა იცოდნენ ზუსტად, რომ ამაზე პასუხისმგებლობა მათ ეკისრებათ და არავის სხვას. ამის უკან დგას ბიძინა ივანიშვილი, ყოველთვის ამბობ იმას, რომ ქართული ოცნება ეს არის უბრალოდ რგოლი. აქ დგას ბიძინა ივანიშვილი და მისი უზურპატორული მიზანი, რომ მიიტაცოს ხელისუფლება, რომელიც მას უკვე აღარ ეკუთვნის და შეასრულოს რუსეთის, კონკრეტულად პუტინის დავალება, რომ აქციოს ეს ქვეყანა არათავისუფალ, არადემოკრატიულ სამყაროდ და გააერთიანოს ის რუსეთის შემადგენლობაში. ვაში ამ სიტყვის გამოყენებაც კი თავისუფლად შეგვიძლია. უბრალოდ ერთი რამ ეშლებათ მათ, ეს არ არის რუსეთი, ეს არის ბელორუსია, ეს არის საქართველო და ისინი ამას ვერ მიიღებენ, რა თქმა უნდა. ამიტომაც არიან გაბრაზებულები, ამიტომაც არიან შეშინებულები უბრალოდ, თორემ გაბრაზებულ ხალხს ჩვენ ხვალ ნახავთ 11-ში და ზეგ 12-ში ამ აქციებზე და ამის ძალიან ეშინიათ მათ. ოპოზიცია დარწმუნებულია იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ახლა ერთის მხრივ რუსული მეთოდებით ებრძვის ყველას, ვინც აპროტესტებს რუსულ კანონს და მეორეს მხრივ ისინი მოუწოდებენ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ პასუხისმგებლობა აიღონ ამ საქმესთან დაკავშირებით და იმ მოძალადეებთან დაკავშირებით, რომლებიც ყოველდღიურად ფიზიკურად უსწორდებიან ოპოზიციის წარმომადგენლებს, სამოქალაქო აქტივისტებს და ყველას, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ჩვენ მოვისმინეთ უკვე მართველი გუნდის მხრიდან გაკეთებული განცხადებები. ისინი პასუხისმგებლობას სრულად იხსნიან, შეიძლება ითქვას თავიდან, და პასუხისმგებლობას აკისრებენ იმ ადამიანებს, სამოქალაქო აქტივისტებს, საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ყოველდღიურად დგანან რუსთაველის გამზირზე და აპროტესტებენ რუსულ კანონს. მადლობა, ნინო ბალანჩივაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. უჩააბაშიძე ბრალის ოფიციალურად წარდგენას ელოდება. ბლოგერი და სამხედრო ჟურნალისტი დროებითი მოთავსების იზოლატორშია, მისი ადვოკატისთვის საქმის მასალები არ გადაუციათ. გიორგი მახარაძის თქმით, ამოღებული იარაღზე ექსპერტიზას ელოდებიან, რომლის შემდეგაც პროკურატურამ უნდა გადაწყვიტოს გაგრძელდება თუ არა სამახებრივი დევნა. ადვოკატის ინფორმაციით, ამოღებულია ორი კანონიერ მფლობელობაში არსებული იარაღი, Airsoft-ის სათამაშო თოფები. Strikeball-ის ფედერაციის ხელმძღვანელი და ბლოგერი პოლიციამ გუშინ დააკავა. კრიმინალური პოლიცია აბაშიძის სახლში 3 საათზე მეტხანს ატარებდა ჩხრეკას. ჩხრეკისა სამართალდამცველებმა მისი ოჯახის წევრები სახლში არ შეუშვეს, საგამოძიებო მოქმედებებს არც ადვოკატი დაასწრეს და სახლში მხოლოდ ჩხრეკის დასრულების შემდეგ შეუშვეს. პოლიციამ აბაშიძის სახლიდან დალუქული ნივთები გამოიტანა. გამოძიება მას იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვას ედავება. სამხედრო ჟურნალისტის დაკავებას ჭავჭავაძის გამზირზე საპროტესტო მსვლელობა მოყვა. პოლიცია მაქაც რამდენიმე პირი დააკავა, როცა აქციის მონაწილეებმა გზის გადაკეტვა სცადეს. ამ დრომდე უცნობია დაკავებულთა ზუსტი რაოდენობა, უცნობია რას ედავებიან. მათ დაკავებულთა შორის არიან ქალებიც. ჩააბაშიძისგან ამოღებულია ორი ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც რეგისტრირებულია მის სახელზე და მის კანონიერ მფლობელობაშია. დანარჩენი, რაც იქნა იარაღის მსგავსი საგნები, ამოღებული არის Airsoft-ის სათამაშო იარაღები, რომელთაც რავია უამრავი ადამიანი მსოფლიოს გარშემო, ერთობა მათ შორის საქართველოსშიც. ჯერ ჩვენ ბრალი არ აგვაქვს და არც დოკუმენტებია წარმოდგენილი, საქმის მასალები არ გადმოგვცემია. აქედან გამომდინარე, კონკრეტულად რას ედავება პროკურატურა უჩა აბაშიძეს, ამას შევიტყობთ უკვე ბრალის შესახებ დადგენილებას, თუ გამოიტანენ და როცა გააცნობენ მას და ჩვენს. სახელმწიფო გუშინ უჩა აბაშიძის დაკავების წუთიდან ჩაიდინა უამრავი გადაცდომა და დარღვევა. პირველ რიგში ჩვენ ადვოკატებს 2 საათის განმავლობაში არ გვეძლეოდა შესაძლებლობა, რომ შევსულიყავით უჩას სახლში და უჩასთან, სადაც მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედება, ეგრეთ წოდებული ჩხრეკა, და ამაში ჩვენ ვერ მივიღეთ მონაწილეობა. უჩას წაართვეს სახლში შესვლისთანავე ტელეფონი. მის ტელეფონში რამოდენიმე წუთში ჩვენთვის უცნობი საშუალებებით მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ ორმაგი დაცვის საშუალებით ქონდა დაბლოკილი შეღწევა, მის ტელეფონში ასეც უნდათ იმას აკეთებდნენ. სახლშიც ასევე გადაადგილდებოდნენ ნებისმიერ ადგილას, წაიღეს უამრავი ნივთი, თვითნებურად იქცეოდნენ.
თელის პროცედურა დაკავები და დაკავება ჩხრეკვა და ასე შემდეგ, ანუ კანონის ჩარჩოების მიღმა მიმდინარეობდა. ქართული ოცნების დემარში ევროპულ დღეებს რუსთაველის თეატრში გუშინდელ ღონისძიებას ხელისუფლების არცერთი წარმომადგენელი არ დაესწრო. მიწვევის მიუხედავად საღამოზე არც საკანონმდებლო და არც აღმასრულებელი ორგანოს წევრები არ მისულან. ევროკავშირის ელჩის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე მათთვის განკუთვნილი სკამები ცარიელი იყო. ევროპის დღე დიპლომატებთან ერთად აღნიშნეს ოპოზიციის ლიდერებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა და საქართველოს პრეზიდენტმა. რითი მართლებს თავს ოცნება და რას ამბობს ოპოზიცია ხელისუფლების დემარშზე? ნინო სამყურაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში, გისმენინა. და ქართული ოცნების არცერთი წარმომადგენელი იმ შეკრებას, რომელიც ჰქონდა გუშინ ევროკავშირის საელჩოს ორგანიზებით, იყო ეს იყო ევროპის დღეები რუსთაველის თეატრში არ დაესწრებიან. ქართული ოცნების არცერთი წარმომადგენელი, მათ შორის სამთავრობო ლოჟაც იყო ცარიელი და ასევე დეპუტატებისთვის განკუთვნილი ადგილი ქართული ოცნებიდან. და დღეს, როდესაც ჩვენ ვკითხებთ მათ, რომ თუ რატომ იყო ასე და რატომ არ დაესწრენ ამ შეკრებას, მართველი პარტიის წევრები ამტკიცებენ, რომ ახლა მათ მიმართ ეს შენიშვნები არის არასწორი, რადგანაც თუ ერთ ასეთ შეკრებას არ დაესწრებიან, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი არის შეცვლილი და ამ ყველაფერში თითქოს პოლიტიკური კონტექსტი არავინ არ უნდა ეძებოს. იმიტომ რომ ვიყავი რეგიონში მოსახლეობასთან შეხვედრაზე. მე მდგება რა. 2012 წლიდან დღემდე თურამ გაკეთებულა დადებითი პოზიტიური საქართველოს ევროკავშირთან დასაახლებლად გაკეთდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ამიტომ მე ვერ მივიღებ და ვერც ხედავ ვერ მიიღებს რაიმე სახის პრეტენზიას, რომელიც ერთ შეკრებაზე ნისლა არ მისვით წყვეც ქვეყნის ორიენტაციის. რა შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ეს კიდევ ერთხელ იყო დემონსტრირება იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ რომ სწორედაც რომ შეცვალა საგარეო პოლიტიკური ვექტორი და ეს იყო გაგრძელება იმ გზავნილის, რომელიც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს რუსთაველის გამზირიდან, როდესაც ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე და მესამე პოლიტიკაში დაბრუნებული ბიძინა ივანიშვილმა ღიად გამოაცხადა ქვეყნის მთავარი გამზირიდან, რომ მას არ აინტერესებს თუ რა სიტყვის საქართველოსთან დაკავშირებით დასავლეთი და რომ ქვეყნის მთავარი მიმართულება აღარ არის დღეს ევროპა. სწორედ ამ ნაწილზე საუბრობენ დღეს ოპოზიციის წარმომადგენლები. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ძალიან სახიფათო არის ის ტენდენცია, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას არჩეული და ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ მართველი პარტია დღეს ძალიან ღიად ცდილობს იმას, რომ საქართველო რუსეთისკენ წაიყვანოს. არ ცოლოდებოდი ქართულ ოცნებას. ეს არის ბიძინა ივანიშვილის იდეოლოგიური დოქტრინა, გეოპოლიტიკური არჩევანი, რომ იყონ და საქართველო გადააგდონ კიდევ რუსულ უსტრულში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ მნიშვნელოვანი ევროპის დღის აღსანიშნავად არ მოვიდა და ქართული ოცნება. რაც შეეხება ელჩის განცხადებას, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ გუშინაც ევროკავშირის ელჩები განიხილავდნენ საქართველოს საკითხს და იქ ძალიან სწორხაზოვნად დადგა პოზიცია საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების ფაქტთან დაკავშირებით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები ივანიშვილის და ივანიშვილის რეჟიმის გამო შეიძლება მოქალაქეებმა ვეღარ ისარგებლონ სწორედ თავისუფალი მიმოსვლით. ცარიელის კამები რაც ნახეთ ტელევიზიით ხო ანიქ ადგილზეც, სწორედ მაგის მანიშნებელი იყო, რომ ისინი საბოტაჟო ცხადებენ არა მარტო დასავლურ არჩევანს, არამედ თავად ევროპის წარმომადგენლებს, ანუ ევროპის ევროკავშირის ელჩს საქართველოში და მთლიან დელეგაციას, რომელიც ქესტრებოდა ღონისძიებას. ანუ ევროპის დღეებს, როდესაც ქართული ოცნება ამბობს, რომ არ არის მისი მონაწილე, ის ავტომატურად ჩდება, რომ ის თამაშობს რუსულ თამაშს. ჩვენი ერთადერთი დახმარება, ჩვენი ერთადერთი იმედი დღეს არის დასავლეთი და ევროპა, როცა ამას საბოტაჟს უცხადებ. ცხადია, ისინი არ თამაშობენ დასავლურ თამაშს და პირიქით ცდილობენ მაქსიმალურად მოწყვიტონ საქართველოს დასავლეთ და დატოვონ მარტო რუსეთთან. საჩვენებელი გამოსვლა იმისა, რომ მათ ზურგი აქციეს ევროპას, რომ ევროკავშირის ელჩის მოწვევით, როდესაც იმართებოდა საზეიმო ღონისძიება და კონცერტი და დღეს ნიკოლოზ რაჭველის დამცინავი გამოხმაურება ირაკლი კოპახიძის კვლავ არის უარი ევროპაზე და სხვა არაფერი და შიში იმისა, რომ ამ მონაწილეობით ისინი გარკვეულწილად გაანაწყენებენ კრემლს. ევროპის დღეებზე არ მისვლა პირდაპირ დემონსტრირება არის იმის, რომ მათ არაინტერესებთ ევროპა.
თუ რასაკეთებდნენ თუ მკითხავ დარწმუნებული ვარ მაღალი ალბათობით გეუბნებით რომ ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნები კობახიძე და სხვა ადამიანები დაკავებული არიან იმ სიების ჩადგენით ვისაც უნდა დაურეკონ და ვისაც უნდა მიუარდნენ სახლში აი ამით არიან დაკავებული ეს ევროპული კი არ არის ეს არის სუფ და რუსული ქცევა ამიტომ გეუბნებოდით ეს კანონი რუსულია და მორჩეთ ყველა პროპაგანდას ზალადობისკენ მიაქანეთ ქართული ოცნება ქვეყანას რუსთაველის თეატრში გუშინ ევროკავშირის საალჩოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებას ქართული ოცნების არც ერთი წარმომადგენელი მათ შორის მინისტრთა კაბინეტიდან არ დასწრებია საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებენ უკვე მართველი პარტიის წევრები ხვალ რადგანაც ქვეყანაში ეს კვირა შეიძლება ითქვას მთლიანად არის ევროპის კვირეული და ხვალ ევროკავშირის საალჩოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიება რაც კი ქონია რადგანაც ერთ-ერთ პავილიონში იქნება ძალიან დიდი შეკრება სადაც იქნება ევროკავშირის წევრი 27-ვე ქვეყანა თავისი ელჩებით წარმოდგენილი იქ იქნება საუბარი იმაზე თუ რა სარგებელი მოუტანა ევროპამ საქართველოს როგორ ხდება დახმარება და რა სიკეთის მოტანა შეუძლია საერთოდ ევროპას საქართველოსთვის და საინტერესო არის უკვე იქ მივლენ თუ არა ქართული ოცნების წარმომადგენლები მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ბიზნეს ასოციაციის მიმართვა ოცნების მთავრობას ბიზნესის სფეროს წარმომადგენლები მიმართავენ ივანიშვილის გუნდს სასწრაფოს გაიწვიონ რუსული კანონი რადგან საზოგადოების დაპირისპირების გამო ძიმე შედეგების მომტანი იქნება უცხოელი პარტნიორებისთვის და დონორებისთვის ნატალი ჯახუტაშვილმა მოისმინა განცხადებები და ისახა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გისმენ ნატალი დიახ, სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანება მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ უკან გაიწვიოს ეს რუსული კანონი, რომელიც ძირს უთხრის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. საგანგებო ბრიფინგზე ბიზნესმენები ღიად ამბობენ, რომ რუსული კანონის მიღების შემთხვევაში ევროპასთან დაახლოების ნაცვლად საქართველო კიდევ უფრო დაშორდება დასავლეთს და სახელმწიფო უდიდესი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდება, რადგან დონორ ორგანიზაციებს მოუწევთ ქვეყნის დატოვება ის ისინი ფინანსურ მხარდაჭერას ვეღარ გამოუცხადებენ ჩვენ სახელმწიფო შესაბამისად ბევრი პროექტი რომელიც ეხმარება ქვეყანას განვითარებაში ვეღარ განხორციელდება და მათი განცხადებით საბოლოო ჯამში არც საქართველოს ხელისუფლება დარჩება მოგებული რუსული კანონის მიღებით ისინი ღიად ამბობენ რომ ეს კანონი დააპირისპირებს საზოგადოებას და მოითხოვენ რომ ქართულმა ოცნებამ არ მიიღოს ის კანონი რომელსაც უდიდესი ვნებათღელვა გამოიწვია ჩვენ საზოგადოებაში პირდაპირ გეტყვით ნამდვილად სიკეთეს ვერ მოიტანს ეს ჩემი მოსაზრება არის ის მხოლოდ და მხოლოდ გაზდის პოლარიზაციას გაზდის დაპირისპირებას და აქ ისიც რა არის პირდაპირ გეტყვით აი აბსოლუტურად გულის ტკივილით და წუხილით რომ არავინ არ დარჩება მოგებული კანონის მიღებამდე რეალურად უკვე დაიზაბა სიტუაცია უკვე დაიზაბა სიტუაცია, უკვე გაიზარდა და მე ვიტყოდი, რაღაც უკვე კატასტროფულ სახეს იღებს ეს პოლარიზაცია. ჩვენ გვაქვს ერთი თემა. ეს არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლება. ჩვენ ახლა ძალიან კრიტიკულ მომენტში ვართ და გერმანიის ბიზნეს ასოციაციის სახელით მინდა გამოთქვა აზრი. ჩვენ არა ვართ პოლიტიკური ორგანიზაცია და პოლიტიკურ მოვლენებში არ ვერევით. ჩვენ ამას ვუყურებთ ძალიან პრაგმატული კუთხით. ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჩავდეთ ამ ქვეყნის განვითარებაში და ჩვენი ყველა წევრი თავის ბიზნეს გადაწყვეტილებას იღებდა ევროპულ პრინციპებზე დაფუძნებით. 5 თვის წინ, როდესაც საქართველოს მიიღო კანდიდატის სტატუსი, ყველაზე იმობდა. ახლა კი სამწუხაროა, რომ ასე მცირე პერიოდში ყველაფერი ასე სწრაფად შეიცვალა. თუ ჩვენ გვინდა ამ ქვეყნის სწორი განვითარება ევროინტეგრაციის გზას არ უნდა აოცნეთ. უნდა გითხრათ, რომ უამრავი შეკითხვა მომდის ჩვენი აქციონერებისგან, უცხოელი პარტნიორებისგან და წარმოიდგინეთ, რა მოხდება, როდესაც ამ კანონს მიიღებენ. ჩვენი ყველაზე მყარი პარტნიორები, ესენი არიან ევროპელები, ამერიკელები, რომლებსაც განსაკუთრებით ჩემზე გაცილებით კარგად ესმით ამ კანონ პროექტში რა წერია. როდესაც მიგვითითებენ და პირდაპირ მნიშვნელობით თვით გვიქნევენ, რომ დაგვაშორებს ჩვენ ევროპულ მომავალს, დაგვაშორებს ჩვენ ყველაზე ჭიდრო პარტნიორს, ამერიკას. ეს ჩემი მოსაზრებით პირადად არის დანაშაული, რომელსაც ვერაზროს ვერ გამოვისყიდით ჩვენი შვილების წინაშე, ჩვენი ვალდებულები ვართ ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები დავდგეთ ერთად, რათა დავიცვათ ჩვენი ევროპული მომავალი. მე ნამდვილად ვერ წარმომედგინა რომ საქართველოში ქართველებს ქართველების წინააღმდეგ მოგვიწევდა ჩვენი ევროპული მომავლის დაცვა. Pre
Premier-ministri დღეს ხუცაძე შეხვდება ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ამ ინფორმაციას ადასტურებენ მთავრობაში, თუმცა ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად ვისთან გამართავს კონსულტაციებს ირაკლი კობახიძე. მადლობა. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პროტესტი სულ უფრო მძლავრი ხდება. ანტირუსული შეკრების მთავარი ადგილი ისევ რუსთაველის გამზირია. ხვალკი რუსული კანონის მოწინააღმდეგეები უკვე მასშტაბური დემონსტრაციისთვის ემზადებიან. რუსული კანონის წინააღმდეგ გამოდიან სტუდენტები, სამოქალაქო სექტორი, პროდასავლური პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა პროფესიის და თაობის ადამიანები. შეკრება იქნება 4 სხვადასხვა ადგილზე თბილისში, საიდანაც აქცია მსვლელობით ევროპის მოედანზე გადაინაცვლებს. Ართლა ჩვენ ევროპული კულტურის ნაწილი ვართ და ამიტომაც გვინდა ასე თავგადაკლოს ევროპაში შესვლა. ის რაც ხდება დღეს, ეს არის კატასტროფა. ეს არის ტერორი, ეს არის ძალადობა. ეს არის საბჭოთა კავშირი თავის პირველ წლებში. ერთად ვიყოთ ყველანი, მთელი ქვეყანა, მშობლები, ბაბუები, ბებიები, იცით, იმ მოედანზე ჯოხიანი ხალხი და ყავარჯნებიანი ხალხი დადიოდა. მშობლებონ შვილებს და შვილიშვილებს ნოეომებით, ნუ გადაუდგებით. ერთად თუ ვიქნებით, გვექნება და როგორც იქნა მივაღწევთ ამ თავისუფალ, დამოუკიდებელ, პერსპექტივიან და დაცულ საქართველოს, სადაც ყოველი ჩვენთაგანი ზღირსება და თავმოყვარეობა იქნება დაცული. ჩვენ ყველა ერთი აზრის ვართ, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში, სხვა არ შეიძლება ადამიანს უნდოდეს, ადამიანს რომელსაც უნდა ცივილიზაცია და განვითარება. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ევროპა არის ჩვენი მეგობარი. მარტო ევროპა არ გაკეთებს, ვერ გაკეთებს ჩვენთვის საქმეს. ჩვენც უნდა გავაკეთოთ ნაბიჯი, გადავდგათ ევროპისკენ ყველა თითოეულმა მოქალაქემ. ძიმდება სიტუაცია, მაგრამ ძიმდება ბევრად უფრო მეტად მათი დასასრულის პროცესი. იმიტომ რომ ეს არის უკვე რაღაცა ხო არ ვიცი, ანუ დღეს შეიძლება მე დამხვდნენ ან ხვალ ან ზეკ, არ ვიცი, ანუ არ გამორიცხო ნამდვილად. ყველა სათითაოდ ძალიან დიდი მადლობა ყველა თაობის ადამიანს, ვინც ყოველდღიურად ამას აპროტესტებს და ამის წინააღმდეგ არის და ამას არ მივაღებინათ. ეს რუსული კანონი უბრალოდ არ არის, რომც არ მიიღონ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ გავიმარჯვებთ. გავიმარჯვებთ მაშინ, როცა აღარ გვეყონება ჩვენ რუსული ხელისუფლება. ყველა ძალადობას და ყველა მსგავს მოვლენას, რომელიც ახლა ხდებოდა და შესაძლოა მოხდეს, ვგმობთ ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად. ჩვენ ასევე ვგმობთ ნებისმიერ მოქმედებას, რომელიც საზოგადოებას აპირისპირებს, საზოგადოებას ხლეჭს. ჩვენი გზა არის გზა ევროპული. ჩვენ ყველანი ვემსახურებით საქართველოს და ჩვენ წარმოგვიდგენია ჩვენი მომავალი იმ საქართველოში, რომელიც საქართველოს არის დაცლილი ყველა სხვა, ესე ვთქვათ, ოკუპანტი ქვეყნების ან დამონებული სისტემის ქვეყნების რეჟიმების გავლენებისგან და ჩვენ ვიქნებით დამოუკიდებელი, მართლა სუვერენული, მაგრამ ამავდროულად ევროკავშირის დამსახურებული წევრი ქვეყანა. მშობლები, რომლებიც გავერთიანდით ჯგუფში, სადაც დავარქვით ის სახელი, რომელიც სახელს თვითონ გვიწოდეს 9 აპრილის წინაპრების სახით, ვერთიანდებით და მივალთ ექსპო ჯორჯიაში, სადაც ხდება ევროპული დღის დიპლომატიური კორპუსის მხრიდან კიდევ ერთი ღონისძიება. ჩვენ გვინდა, რომ მადლობა გადაუხადოთ ევროპულ თანამეგობრობას იმაში, რომ ისინი დღესაც მხარში გვიდგანან და აქედან გამომდინარე ამ მადლობის შემდეგ ერთიანად დავიძრებით ჯერ მარჯანიშვილის მოედნისკენ და მარჯანიშვილის მოედანზე მყოფ ხალხს შეუერთდებით და ასე წავალთ ევროპის მოედნისკენ. ჩვენ ჩვენი თანმიმდევრულობით, ჩვენი სიმშვიდით, ჩვენი სიმართლით უნდა გადავტეხოთ აი ეს პროცესი სასიკეთოდ, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავლის, ევროპული მომავლის სასიკეთოდ. ერევნის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტების საპროტესტო აქცია. აქციის მონაწილეები ასევე იკრიბებიან რესპუბლიკის მოედანზე სომხეთის მთავრობის შენობასთანაც. ადგილობრივი ტელეგრამ არხების ინფორმაციით გადაკეტილია რამდენიმე ქუჩა და გზატკეცილი. აქციის მონაწილეები აზერბაიჯანთან საზღვრის დელიმიტაციის პროცესის შეჩერებას ითხოვენ და აზერბაიჯანისათვის სასაზღვრო ტერიტორიებთან ახლოს მდებარე სოფლების გადაცემას აპროტესტებენ. მანამდე საპროტესტო მოძრაობის ლიდერმა არქიეპისკოპოსმა ბაგრატ გალსტანიანმა
ხიანმა განაცხადა, რომ აქციის მონაწილეები პრემიერ-მინისტრის პარლამენტში იმპიჩმენტის გზით გადაყენებასაც მოითხოვა. ჯო ბაიდენს მრავალი წელია ვიცნობ, ჩვენ ხშირად ჰქონდა შეთანხმებები, მაგრამ ჰქონდა უთანხმოებებიც და შევძელით მათი დაძლევა. იმედი მაქვს, რომ ახლაც შევძლებთ ამას. რუსულმა ძალებმა გასული ღამით უკრაინას შაჰიდის ტიპის 10 დრონით შეუტიეს, მაგრამ უკრაინის საჰაერო თავდაცვამ 10-ვე მათგანი ჩამოაგდო. რუსების ბელგოროდის ოლქიდან ხარკოვის ოლქის მიმართულებით ორი საზენიტო მართვადი რაკეტაც გამოიყენეს რუსებმა უკრაინელებმა რუსეთის ფედერაციის კალუგის ოლქში ნავთობ გადამამუშავებელ ქარხანაზე. თავდასხმა განახორციელეს აფეთქებების შემდეგ ნავთობის საცავის ტერიტორიაზე ცეცხლი გაჩნდა. Провів нараду з керівниками наших. Гаумарта შეხვედრა უკრაინის თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობასთან, თავარსარდალ სირსკისთან, გენერალური შტაბის უფროს ბარხილევიშთან და თავდაცვის მინისტრ უმეროვთან. განვიხილეთ, თუ როგორ დავაჩქაროთ ჩვენი პარტნიორებისგან იარაღის მოწოდება და როგორ ვიმოქმედოთ ახლა არსებული ძალებითა და საშუალებებით, არსებული იარაღით, რათა მივახციოთ საჭირო შედეგებს. ჩვენ ვხედავთ, რისთვის ემზადება ოკუპანტი. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც იცავს უკრაინას და ადამიანების სიცოცხლეს. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ძალას გვაძლევს. ჯო ბაიდენმა ისრაელისთვის იარაღის მიწოდების შეჩერებით შეცდომა დაუშვა. ამის შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრი საუბრობს. ბენიამინ ნეთანიაჰუს მტკიცებით, ისრაელის ძალები ყველაფერს აკეთებენ, რომ მშვიდობიან მოსახლეობას რაფას დატოვების საშუალება მიეცეთ. ამიტომ ვაშინგტონის შეშფოთება ისრაელის პრემიერმა იმედი გამოთქვა, რომ იპოვიან გზებს უთანხმოების დასაძლევად. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6:00-ზე დაბრუნდება დროებით.